Cerdebul stat de vis, care mus dat suis sa agentos, IPA și angarișis Mihedit, industriul dambinzurul șoris, cementit opateuși, mesamia dilsica webs, misiț armoi biședega, atmosferoși, celica ci, nahevar milion tona zemeti, gogirdis dioxidi, aseve azotis oxidi, da, nahșirbadis minoxidi gamoi copa. Garda amisat, cementi colotsli urat, Edgar Pasuchis Gebelia, da, hlobi, teori gigatona, teoris emisia ze, sore, da, nișunul problem, ismu se goare blat. Colorado's Boulder's University, მეცნიერებმა კოლეგებთან ერთად, unicaluri, nahshirbat neutraluri metodi შეიმუშავეს, რომლის დახმარებითაც, Portland cementis წარმოება biogenuri kirkvisgan არის შესაძლებელი. Ეხა რასთან გვაქვს საქმე? Colorado's Boulder's უკაცრავად უნივერსიტეტის პროფესორმა, Will Subarma, ერთ-ერთი მოგზაურობისას, მარჯნის რიფების გარშემო, ბუნებრივად აგებული კალციუმის კარბონატის სტრუქტურების შენიშნა, მან იცოდა, რომ კირქვა სწორედ ამ კარბონატებისგან მიიღებოდა და პროფესორმა აღმოჩენა კოლეგებს გაუზიარა, რომლებთან ერთადაც მიკროწყალმცენარეების, ასევე კოკოლიტოფირების გაზრდა დაიწყო. წყალმცენარეების ამ სახეობის წარმომადგენლებს ფოტოსინთეზის დროს კალციუმის კარბონატის გამოყოფის გზით ბიოგენური კირქვის წარმოქმნა შეუძლიათ. Აღსანიშნავია, რომ ტრადიციულად მოპოვებული კირქვისგან განსხვავებით, რომლის ფორმირებას მილიონობით წელიწადი სჭირდება, კოკოლიტოფორების კირქვის ბიოგენური ვერსია რეალურ დროში გაცილებით სწრაფად იწარმოება. Მეცნიერებს ჯერათ, რომ მათ რევოლუციურ მიგნებას საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს და კირქვის მოპოვების ტრადიციული მეთოდი unda შეიცვალოს და პლანეტის დაბინძურების მაჩვენებელიც შემცირდება. Ცნობისთვის გეტყვით, რომ პროფესორ სრუბარს ამ აღმოჩენისთვის 2020 წელს არც მეტი და ნაკლები შეერთებული შტატების ეროვნული სამეცნიერო ფონდის ჯილდოც გადაეცა. Გარდა ამისა, ახლახან მან კოლეგებთან ერთად ზემოხსენებული მიმართულებით სამუშაოების გასაგრძელებლად შეერთებული შტატების ენერგეტიკის დეპარტამენტისგან 3.200.000 დოლარის დაფინანსებაც მიიღო გრანტის სახით და შესაბამისად ძალიან დიდი არის ალბათობა იმისა, რომ ცემენტის წარმოებამ სწორედ ამ მიმართულებით, ანუ კირქვის ტრადიციული წარმოებისგან სწორედ აი ამ მიმართულებით გადაინაცვლოს. Ჩვენ მიუყვებით ამ მეთოდის, ასე ვთქვათ, შემდგომი განვითარების თემას და ვნახავთ პროფესორ კრაუგერის შემდგომ მიღწევებსაც ამ მიმართულებით. Რა ვითარებაა საქართველოში ცემენტის ბაზარზე, რამდენად გრძელდება ხარისხის კონტროლი ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად სამშენებლო პროდუქტზე და მოგვარებულია თუ არა იმპორტირებული ცემენტის ექსპანსია ქვეყანაში, ეს ალბათ ცალკე მოკითხვის თემაა. Ისევე როგორც მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ, რამდენად უჭირავს ქართულ ცემენტს ძველი პოზიციები ექსპორტთან დაკავშირებით, როცა რეგიონში ცემენტის ერთ-ერთი მთავარი მიმწოდებელი სწორედ და მწარმოებელი საქართველო გახლავთ. Გვაცხრავად, ბუნებრივ აირზე ფასები კიდევ უფრო შორს გაფრინდა. Გუშინს აღამოსკენ 1800 დოლარის ნიშნულიც დაილაშქრა და ამაზე ძვირი ღირდა ერთი კუბური მეტრი გაზი. Მიზეზი არ არის თულად გამოსაცნობი. ნორვეგიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური გაფიცვა იწყება მომპოვებელი და გადამუშავებელი მრეწველობის მუშებისა, რაც იდეაში კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ენერგომატარებლების ექსპორტს მდიდარი ნორვეგიიდან. ამან შეიძლება დაახლოებით 13% შეამციროს საერთო ექსპორტი. Იყო თუ არა ასეთი ფასები და ახსოვს თუ არა მსოფლიოს ასეთი მაღალი ფასები ბუნებრივ აირზე? Დიახ, დაახლოებით 4 თვის წინ ასეთ მაღალ ნიშნულზე იყო ასული გაზზე ფასები, თუმცა დაგეგმილი და ცნობილი გაფიცვის ფონზე შესაძლოა გაჩერდეს სამი გაზის საბადო ნორვეგიაში მხოლოდ, რაც სერიოზულად გაზდის რეგიონის დამოკიდებულებას, ანუ ევროპის რუსულ გაზზე, და ჯამში გაფიცულები გეგმავენ დაახლოებით 6 საბადო, 6 მომპოვებელი საბადოს პროექტი შეაჩერონ ამ მიმართულებით. Არის კიდევ ერთი გარემოება, რაც გაზზე ფასზრდის, რომ რუსული გაზპრომი აპირებს 21 ივლისამდე სრულად გათიშოს ჩრდილოეთ ნაკადის გასადენი, რაც ის შემდეგადაც განიხილება, რომ გერმანიამ აღარც აღადგინოს გაზის მიღება ამ მილით. Ისიც ცნობილია, რომ გერმანია ამ ექსტრემალურ ვითარებაში გეგმავს სახელმწიფო რეგულაციების გამკაცრებას ბუნებრივი აირის გამოყენებაზე. Საინტერესო იქნება ძალიან გერმანული გამოცდილება ამ თემაზეც. Ისე მართლა რა საოცარ დროში ვცხოვრობთ, ეს სიმძიმეები და ტრაგედიები რო არ იყოს, თამდევი
am două tweet-uri de rog, am urcat ceva să intereso, să intereso drua, am isponze, da se ve, naptop ze pase bisponze, sulat armi cu isrom, pase ve mi prinau, suclebi lui Ola Perze și inda garetaz, sfatul și o este amba, Michael O'Leary, Ryanair, Tavol Pasiani, avia companie, general urma director, m-am mis sa interviu Financial Times, s-a zganat s-a dat rom, ședar e bitia Pasiani bilete bizera, srul de bao, da, mă uceut, sat au zi arsebuli gazdili pase bizgamo, matac gazardom bilete bizpasi, ormucidan, ormuzdat, samuc eurom de, trezda hoal armuhteba, huticlis manzel zeo, ați hadeb, Ryanair este directori, da, am bopsom, Londonis stan stedis ta aeroporti dan, Londonis centrande, cam gzaureba, așa izleba, judec, pricinau și bilete upro, zvirio, ai sti am bebia, mă gled, la autobuz da gazi din gaum din are maciuris, low cost rebis pase pe tenta ca și revitați. Am să obașii Coca-Cola, ce ni era? Satao, americului, da Molson Coors Beverage, am zapus, ide vert alcohol, alcoholul s-a smuls gama ușoven, s-a halat simpli, simpli, ubralo. Este brandit gamut teva, da, este gamut izligit mesame brandi, prescas da topočikos šemdeg, anu sasmisi sadac Coca-Cola amateps alcohols, termaukura, subhizeli am schorebas, nair-nair gemone bisikneba, ahali simpli, limunatis mzgausi sasmisi, alcoholi, romelic americele pse uzlia, tamza puldan, da, gemone, sazam trozolos, marcui, sva, gemone bit, gamizi arat, principiul limitmen, som, kadavce. Temu Chonias, am bebi, da gauziaro, acaurba, da gzarde, bitam temaze, kidevra, americii, da nu, tota, garui caro, tam bebi, șoni economic, izrdis de bule baze, Elon Musk, da pe lebi sam, tau și bolo sahkari, angneba, karmidamo, karmidamo, albat, prușe pe reba, rom, tot karmida, karmidamo, da merogorit, ramet hectare, da sahebuli, tisnoroși, California și. 28 milioane de gami, da? Acum mă uit la Maskma, 28 milioane de hasiate s-a conda, este carmida monahid, și uite, s-a zineblit, da, tia bazanit, ta uite, s-a cecuat, dar bazit, biblioteca, ski, tau și gați copili, ori te-a ciut meci ai, o să ahli Maskma, da, e clasie eliar, adga na arminda, uzo, e coneva, da, mi se zice, da, dar tu gui, anga, da, s-au tebi, Marseo. Am tomat gaupi de cola perioada, Martalia, Martla Gardarcea, sahli. Da, e clar, Kira obstruat, stebi, te-a stați, SpaceX izgan, cargo parts, tide dar idar dot, maschis conebaze, mitomete s-ar goglia, ce ni s-a cutrivit să picrale. Compania Slice este induri startup-ia, în omul listan pus nebeli, Rajan Bajajia, este timp șuenieri, Sahelis de Guariscați, Romul Mats uprum șuenieri, compania Slice șecna, Romul Mats ora soț milioane de dolari moizi, me ore raunci investirebes, da, amit unicornist statusit miro, radgan compania capitalizația miliard dolari scada aceaba, Slice induri tehnologiuri compania, Romul Mats peși toște, ora si atas barat sufers. Da, ori atestec smeți, da, mole bun, da, barate bi sunt plopele bi, scoade scoa, oamravi servise bi sarge globen, prendem tam pida piri au șiri pazdaclebe bis mimartule bit, kadahte bi, ganua de bebe, mocle, uamravi ramarizeta, soret slaisi gahta, ahale, unicorni, romomac miliardiani, miliardiani capitalizația, capitalizații nici nu lui gadalah. Gai, rachie, heba, sakartolos, da, sakartolos, min binare ambeps, Orieta sunt două orițele, sinistis, twist, inflație, sangari și gamu, da? Casul twist, canmaloba și pehana și cliuri inflației zdone. Tormetele, romia, teti procente iho, cupe pșoris, pase biscolo zon cu trei zda, sursa ze pixir de ba, romic girebule, bacina, celtan, mimarte, bitaris, tikmi sunt două ori procente. Cazul rebule, schrameti, nahevari procente, meori adgaze. Transportul și cupia, rachat, ovis pase biscolo zda, sukavši de ba. Să tot ze pasebi, mindinare tu ești cima teps, ta pacti era imeci na pirobo, pasebi șem și rebi, să tot ze. Soplio tendenție bi smihet bit. Arts chance, meti zguși în sota șoc, ismon gurele am bebi, gaurce lașu, adrisken, Bloomberg ma, JP Morgan is analitico se bze dar no vitrom, pasebi na autobze și eleba, stratosfero și gaprindes, anu. Pasi argamo iurit schebarom, samas 80 dolari de savides, mă moloși, tu rusetism hridan, mohteba na autobusul mă poebi șemțireba, Bloomberg i-am bopsom, am goare analitica da, prognozebi,
JP Morgan-ის ანალიტიკოსებმა დააგზავნეს საკუთარ კლიენტურაში და ეს განახლებული ინფორმაციის ყოველთვიური, ასე ვთქვათ, სიახლეების Edgar Krebulshi, იქიდან ამოვიკითხეთ, ეს არის წყარო. Pare მაქვე ვიტყვი, რომ ირანი აპირებს შეამციროს ფასები ნავთობზე, რომ მოახერხოს რუსულ ურალსთან კონკურენცია ჩინეთის ბაზრისთვის, ამასაც Bloomberg-ი წერს და იქვე აყოლებს, რომ ირანული ნავთობი 10 დოლარის დისკონტით იყიდება რუსულთან შედარებით. Რუსულის ფასი გუშინ 99 დოლარი იყო ბარელზე, ბრენტი 111 შუა დღისკენ, იმ ფონზე, რომ რუსეთის ნავთობის sectorul დაუწეს და გარკვეული სანქციები, ჩინეთს სწორედ რუსეთის ნავთობის მთავარი იმპორტიორი ხდება, ანუ ჩინეთმა დაიწყო ძალიან სერიოზულად რუსეთიდან ნავთობის გადაზიდვა. Ივნისში საერთოდ ყველა რეკორდი მოიხსნა რუსეთიდან ჩინეთში ნავთობის მიწოდებაზე, რითაც სანქცირებული რუსეთის ფედერაცია მინდა გითხრა აჯობა და პირველ ადგილზე გადაინაცვლა ჩინეთისთვის ნავთობპროდუქტების მიწოდებით და ჩააჩოჩა პირველობიდან მსოფლიოში საუდის არაბეთი, რომელიც აქამდე პირველობდა ჩინეთისთვის ნავთობპროდუქტების მიწოდებას. Კარგი, დაუბრუნდეთ საქართველოს ინფლაციას და ფასებს. Ღირს აღნიშნოთ, რომ ივნისში არსებული 12-18%-იანი ინფლაცია მაისში არსებულ ინფლაციაზე 0.5%-ით ნაკლებია, მაგრამ ეს არის სტატისტიკური კლება, რომელიც გასაშუალოებული ინფლაციის კლებაა და რეალურად ფასების კლებას მომხმარებელი ვერ იგრძნობს, ვერც სტატისტიკურად და ვერც ჯიბეზე, რადგან ფასები ნარჩუნდება საკმაოდ მაღალ ნიშნულზე და იდეაში ჩვენი ვაჭრობის სტანდარტები, რომ ვიცი, კიდევ უფრო მაღლა წავიდოდა, რომ არა დაკვირვება მარტივ რეალობაზე. Საქართველოში მწყვდოლობით უნარიანობა მაინც დაბალია და ზღრულიც არის, შესაბამისად მეტად მაღალ ფასებს უბრალოდ არსებული შემოსავლების გამო საქართველოს მომხმარებელი უბრალოდ ვერ გაკაჭავს. Მოსახლეობა მაინც დაბალ შემოსავლების ამარ არჩება და ამ შემოსავლების ზრდა მოსახლეობის შემოსავლების და არის გამორჩეული პრობლემა ჩვენი საზოგადოებისთვის და ქვეყნის ეკონომიკისთვის საზრუნავი. Რაც შეეხება ფასების თემას, ძირითადი სამომხმარებლო ჯგუფების მიხედვით ინფლაციის დონე ASE ნაწილდება. Როგორც გითხარით, სურსათი უალკოჰოლო სასმელები ჯგუფში ფასები 21.8%-ით არის გაზრდილი, ისიც წლიურ ინფლაციაზე აისახა თითქმის 7%-ით. ფასები მომატებულია შემდეგ ქვეჯგუფებზე, ეს არის პური და პურპროდუქტები და ბოსტნეული თითქმის 35%-ით და ბახჩეული ხილ და ხილკურძენზე 32% და მინერალური და წყაროსხალზე. Ასევე უალკოჰოლო სასმელები და ნატურალური წვენები, რძე, ყველი, კვერცხი, აქ 20%-იანი მატება, ყავა, ჩაი, კაკაო და თევზეული 18%-ის ფარგლებში, შაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული 16%-ით არის მატება და ზეთი და ცხიმი, ასევე ხორცი და ხორცპროდუქტები 1-15, მეორე 12%-იანი მატება. ტრანსპორტის ჯგუფში ფასები გაიზარდა 20%-ით, ეს აისახა ამ შემთხვევაში თითქმის 2.5%, თუ არ ვცდები, მთლიანი ინდექსის დაზე ინფლაციისა. Საცხოვრებელი წყალი, ელექტროენერგია, აქაც 13%-იანი ზრდა არის, რაც 1.5%-ით არის ასახული წლიურ ინფლაციაზე და ეს მაინც კომუნალურების ზრდა უნდა იყოს, რომელიც კიდევ დამატებით აისახება მას შემდეგ, რაც ამ თვეში ძალაში შევიდა ახალი განფასება ბუნებრივი აირის გაზრდისა ბიზნესისთვის ფასების მიმართულებით. ფასებზე გარანტირებულად შეიძლება ითქვას, რომ რაიმე წინაპირობა იმისი, რომ საქართველოში ფასების შემცირება მიმდინარე წელს მოხდება, ამის თქმა არის ძალიან რთული და რთულად წარმოსადგენია. საუკეთესო შემთხვევაში ეს მოხდება გაისად, ისიც თუ გაგვიმართლებს ყველას, ანუ საქართველოს და მთელ მსოფლიოს, რომელიც ისტორიის განვითარების ამ ეტაპზე ნამდვილად არ არის პოზიტიური განვითარების სცენარით, მეტიც და პირიქითაც, რა შეიძლება იყოს დაძაბულობის ახალი კერები გარდა უკრაინაში მიმდინარე ომისა, ძველი თუ ახალი შტამებისა ვირუსიდან გამომდინარე, ძალიან რთულად საპროგნოზო ვითარება არის თითქმის ყველა მიმართულებით ამ კუთხით ეკონომიკასთან დაკავშირებით. Რაც ეხება რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ეკონომიკას და მსოფლიოს ოცეულში შემავალი თურქეთს, მსოფლიოს მასშტაბით ენერგორესურსების სურსათისა და საქონლის გაძვირების ფონზე თურქეთში ინფლაციის დონე კიდევ მკვეთრად გაიზარდა და ივნისში წლიურმა მაჩვენებელმა 79%-ს მიუკაკუნა. ეს გასული წლის
ეს გასული 25 წლის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია, ბოდიშვილი თურქეთისთვის. Statistikis eronului samsahuris informații, țină tu este nașe dar evit cu anașii inflații zdone, huti procent itariz gazdili, rați mișnul în atare mateba, analitic o să bismă odinem, sercelica, ci cu anașii sa țară moharjebi, bebertel, asor muci procent it gaizar, da, sa transport o harjeb, ma asa ti procent it moi mata turkeci, da, ager ruga da hedot, sursa ti sa producte bisa da alcohol, sa spune bisgire buleba, da, hlovit od hmuzdat cu medi procent itariz gazdili, sa bazu inflații, sli urima ce ne beli, romelica aritu alisinebs, energoresursebs, da, sursa ti spasebs, turkeci, ormuzda ciud metel, ormuzda ciud procent ci adgens, titmi se ti procent it media. Experta națiunii șepasebit, statisticii samsahuris mier, gamo, care ne bulie oficial, uri monacem, biturke, ci arșe, sabam, basimatle, sad, simplatiz, gamo, tuis, metodic, sulile, bastanda, garko, uri monacem, bis, da, parva stanaris, dacă au șire bulie, da, mativara, audit, implatiz, real, uri done, gacile, bit magalia, vidre, carmut genili, da, implatiz, donisim, cu etriz, da, ima zemi, utite, cu ca naši samopare, bulu pasebi, recordul a dizdeba, da, eronul, valuti, spigul, bitunarian, obaki, mnișnul, anțilat, iglebs. Turkeci, implatiz, donis, diserte, tim tavari, canua pirobebeli, mizezi, mai ins monetarului politicii, șem să bucheba, da, centralului banki, smier, refinansire, bizgana, cotis, tot cu 8% am de dace, va iho, telehuti punctit. Es დაჟინებული მოთხოვნა, სწორედ პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანისგან მომდინარეობდა და თურქეთის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მომდენო შეხვედრა. Თუ არ ვშვებ, ამ თვეში 21 რიცხვში არის დაგეგმილი და გაიზრდება თუ არა ქვეყანაში რეფინანსირების განაკვეთი. Ჯერჯერობით უცნობია, თუმცა გაზდას ნაკლებად უნდა ველოდოთ. Აი შემცირებისკენ თუ მოხდა კიდევ გადასვლა. Erdoganis da misi economicuri gundi shekhedulebebis gamo es problemas da inflatsias turkeci kholod gaagarmavebs. Ise ekonomistebi da ritskhvebisa da tsifrebis moqvarulebi imasats movescarit rom pirlad evrokavshiris umsqvilesi ekonomika akveqnebs monatsemebs da Germania afiksirebs tvyur deficits savaçro balanshi. Rats aris importze gazdili danaharjebis shedegi, es daakhlobit miliardi euroa da ideashi ak did gasakvis me verts veraphers ver khedavt, mas shemdeg rats gadavkharchavt da vnakhavt tu ra pasebis shemkhedvare uzevs Germania es importis svadasva produktsiaze, romozets motkhovna aris shenarchunebuli ki ara gazrdili, kholo shedarebit daklebulia motkhovna im produktsiaze, romelis Germaniistvis saeksportoa da mqidvelebi mains gaurkveulobashi arian arsebuli vitarebis fonze, akve shemizlia gitkhrat rom sakartvelomats ukve itsnia da karga gaqola covidis morigi shemoteva რომელიც ძირითადად იმპორტირებულია, მაგრამ იოლად მისახვედრია, რომ ზრდა ინფიცირებულთა საქართველოში არის საკმაოდ მაღალი, ალბათ მთავრობის COVID ხედვის პირობებში ნაკლებად სავარაუდოა, რაიმე დამატებით გრემოთ ინფორმაციები ან რეგულაციები დაწესდეს, თუმცა პირბადეზე ან რა ვიცი, ან ვიხილოთ სხვადასხვა ცნობილი პერსონაჟები ამ თემებზე ალბათ მნიშვნელოვანი იქნება რომ განმარტებები მივიღო ჩვენ გვექნება მაინც ამის მცდელობა დღეს და პროფესორი ივანე ჩხაიძე დაგვეხმარება ამ ყველაფრის პრევენციაში არსებული COVID ინფიცირების გააქტიურება რასაც ჰქვია საქართველოს პროფესორ ჩხაიძეს დაინტერვიუებას მარიამ ადამია მოახერხებს დილის 10 საათიდან იქნება ბატონ ივანო საქმენი დილის სტუმარი და შეგიძლიათ იქ მოისმინოთ მეტი.